გულისხმობს თუ არა საქართველოს პრეზიდენტი ბიძინა ივანიშვილს, როდესაც ის ჩრდილოეთიდან შემოსულ ფულზე გაზპრომზე ჟურნალისტებისა და ტელევიზიების მოსყიდვაზე საუბრობს. სააკაშვილი ბრალდებისას კონკრეტულ გვარებს არ ასახელებს, სხვების მიერ ლობისტური კომპანიების დაქირავებასა და დასავლეთში საქართველოს გაშევების მცდელობაზე განცხადება დღეს მან ბათუმში კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. არის ჩილოეთთან ჩაკეტილი ოკუპაციის მიერ. ასობით მილიონი იხარჯება პირდაპირ ფულის ჩილოეთთან მოსულის, გაზპრომის და სხვის, იმიტომ რომ მოისყიდონ ჟურნალისტები, მოისყიდონ ტელევიზიები, მოისყიდონ ლობისტური კომპანიები, ყველა ლობისტური კომპანია იქირავეს საერთოდ, რაც ასობს დღეს ვაშინგტონში და ევროპაში, ოღონდ საქართველოს გააშავონ. ამ პროპაგანდის მოკლის ყველაზე უებარი საშუალება არის ერთი, ჩამოყვიდე საქართველოს და შეიძლება თვალით ნახო.